ეხლა დავიწერთ უკვე აღჭურვას გადახდის სისტემები, GPS სისტემები. შემოვიდა 18 ერთეული ავტობუსი, რომელშიც ჩვენ გადავიხადეთ დაახლოებით 6 მილიონ 200 000-მდე. დაახლოებით 3 ავტობუსი პირველად შეხედულებით მოემსახურება ქალაქს, ხოლო დანარჩენი მოემსახურება სოფლებს. ჩვენი გეგმით მუნიციპალიტეტის ყველა სოფელი, ყველა დასახლებული პუნქტი იქნება დაფარული. ეხლა დაიწყება უკვე აღჭურვა იმ ტექნოლოგიებით, რაც არის საბარათი სისტემა, სხვა GPS სისტემები, სამეთვალყურეო კამერები ავტობუსში და ასე შემდეგ. და ასევე ქალაქის მასშტაბით დადგება ელექტროტაბლოები. რაც შეეხება გაჩერებებს, ჩვენ გვაქვს ხომ გარკვეული გაჩერებები, ეტაპობრივად დაემატება. რაც შეეხება ტარიფებს, ტარიფები პრაქტიკულად უკვე დაანგარიშებულია, რა ტარიფები იქნება განსაზღვრული, ასევე რა საშეღავათო საშეღავათო ტარიფები იქნება. მე აღნიშნე ასევე, რომ დამატებითი საშეღავათო ტარიფები ექნება სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებს და ამ სოციალურ ჯგუფებში მე გულისხმობ სტუდენტებს, სკოლის მოსწავლეებს, ომის ვეტერანებს, სოციალურ დაუცველებს და ასე შემდეგ. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის ახალციხეში. ჩვენ გადმოგვეცა შევიძინოთ 18 ერთეული ისუზუს მარკის ავტობუსი. უახლოეს მომავალში მოხდება ავტობუსების გაშვება სამარშრუტო ხაზებზე. ეს იყო ჩვენი მოსახლეობის თხოვნაც, ასევე ჩვენი ხელისუფლების, უშუალოდ მერის საარჩევნო დაპირებაც და დღეს უკვე ექნებათ უკვე ჩვენს მოსახლეობას იმის საშუალება, რომ ახალი ტრანსპორტით, ალბათ უკეთესი ტარიფით, ექნებათ საშუალება, რომ კომფორტულად იგზავნონ ახალციხეში და ახალციხის მიმდებარე სოფლებში. ახალციხის მუნიციპალიტეტში საზოგადოებრივი ავტოპარკის მოწყობა მივიღეთ დღეს 18 ერთეული ავტობუსი ისუზუს მარკის, რომელიც არის სრულიად სტანდარტების შესაბამისი, ასევე ადაპტირებული შეშემოპირების მარტივი წვლომისთვის. მერის ფარგლებში დგინდება მარშრუტები. ფაქტიურად ვიცით, რომ ეს ავტობუსები მოიცავს ყველა სოფელს, ასევე ქალაქში იქნება შიდა მოძრაობისთვის. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ასევე დასაქმება დაახლოებით 50-მდე ადამიანი. ეს არის მუნიციპალიტეტის მიერ შეძენილი კონსოლიდირებული ტენდერის ფარგლებში.